Ღვთათა მამისათა დაძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან არის ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის. დღეს არის ჩვენი ეკლესიისთვის, ჩვენი ერისთვის განსაკუთრებული დღე, სვეტი ცხოველობა. სვეტი ცხოვლის ტაძარი არის დედა ჩვენი ერისა, ჩვენი ეკლესიისა, ესე იგი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს ტაძარი ჩვენთვის. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ იქ არის პირველი საუკუნიდან უფლის კვართი დავანებული. უფალმა ასე ინება, რომ ეს მომხდარიყო, ესე იგი ეს პატარა ამბავი ხო არა რომ დავფიქრდეთ. უფალმა ასე ინება, რომ ჩვენი ერი ყოფილიყო უფლის კვართის მცველი ერი. უბრალოდ ამას სჭირდება დაფიქრება და გაცნობიერება, რომ რა ინება უფალმა ჩვენთვის. ესე იგი თქვენ იცით, რომ პირველ საუკუნეში, როდესაც ებრაელები მცხეთაში ცხოვრობდნენ, აქ მოვიდათ ცნობა, რომ უნდა ჩასულიყვნენ იესო ქრისტეს განსასჯელად. და თქვენ იცით, რომ როდესაც ელიოზ მცხეთელი და ლონგინოს კარსნელი მიდიან მცხეთიდან, ელიოზ დედა დაარიგებს და ეტყვის, რომ იმ მართალი კაცის განსჯაშიო მონაწილეობა არ მიიღო. და სწორედ ის იწოდება პირველ მარტვილად, პირველ მოწამედ. რატო იწოდება ახლა პირველ მოწამედ? რა საინტერესო ამბავია ნახეთ. იქ რომ მაცხოვარს ჯვარზე აკრავდნენ, ეს ამ ამბავს ზუსტად იმას, რომ იქ ჩაქუჩ ცურტყავდნენ იმ სამშობლოს, აქ ესმოდა, აქ იგებდა ეს ქალი, წარმოიდგინეთ. და სწორედ იმ ჟამს გარდაიცვალა ეს ქალი. იმ ტკივილების თანაზიარობის გამო გარდაიცვალა, ესე რომ ვთქვათ. და მისი შვილიც სიდონიაც, როდესაც ჩამოაბრძანეს უფლის კვართი ელიოზმა და ლონგინოზმა, გულში ჩაიკრა და ამ კვართთან ერთად აღესრულა. თქვენ იცით, რომ უფლის კვართი არ იყო შეკერილი, არამედ მოქსოვილი იყო, ზეით გამო მოქსოვილი ყოვლადო, ასე დღევანდელ სახარებაშიც ეს წავიკითხეთ და როდესაც ჯვარს აწეს და ჯარისკაცებმა ნახეს, რომ ის არ იყო შეკერილი, არამედ მოქსოვილი, ტანისამოსი დახიეს 4 ნაწილად და გაიყოს, მაგრამ კვართზე წილი ყარეს. რომ ეს არ გაეხიათ და ეს ნაწინასწარმეტყველებიც იყოდა, რომ ეს არ დაიხეოდა უფლის კვართიდან. ასევე ეს კვართი განასახიერებს ეკლესიის ერთიანობას. ეკლესიის ერთიანობის სიმბოლოა უფლის უპირველი კვართი, რომელიც არ განაწილდა. და სიმბოლო იმისა, რომ საქართველოს ქრისტეს რჯული მიიღო და არ განშორებია მას არასოდეს, არის ის, რომ სიდონიამ ჩაიკრა მაცხოვრის კვართი გულში და არ განშორებია, ვერ გამოაცალეს ხელიდან გარდაცვლილ სიდონიასაც კი. ამიტომ იძულებული იყვნენ, რომ კვართი და სიდონია ერთად დაეკრძალათ. იქ, სადაც არის ახლა სვეტი ცხოვლის ტაძარი. სწორედ ეს არის მთავარი ჩვენთვის, რომ ქრისტეს რჯულის ერთგულება მოიყვანა ჩვენი ქვეყანა აქამდე. ქრისტეს რჯულის ერთგულება. რა არ გამოიარა, უბრალოდ წარმოიდგინეთ, რამდენი შემოსევა, რამდენი მტერი, რამდენი დანგრეული ტაძარი, რამდენი მოწამეობრივად აღსრულებული ადამიანი. და მათ შეინარჩუნეს, რომ უერთგულეს ქრისტეს რჯულს, ესე წარმოიდგინეთ, უბრალოდ დღეს ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რა არის საფუძველი ჩვენი ერის ისტორიის გაგრძელების. და საფუძველი სწორედ ეს არის. რამდენ დიდ ქვეყანას შორის გავიწყლიდეთ რამდენჯერ. მაგრამ ქრისტეს რჯულისთვის არ უღალატია ქართველ ერს და თქვენ თუ აკვირდებით ისტორიიდან, ესე იგი ყველა ვინც არ უნდა შემოსულიყო, ყველა იმას გთხოვდა, რომ ქრისტეს რჯული უარყავით და ჩვენს მხარეზე გადმოდი. ყველა მაგას გეუბნებოდა.
კი აი დავუშვათ რომ გეფიქრა ადამიანს რომ აი შემოვიდა კი ბატონო დაგიპყრო შენი ქვეყანა ფაქტიურად მის ხელებშია ის მართავს და მეტი რაღა უნდა იფიქრე მაგრამ აქ ეშმაკია ჩაგუდებული და ის უნდა რომ შენ ქრისტეს რჯულს განუდგე და ყველა ამას ითხოვდა მაგრამ რამდენმა ადამიანმა რამდენმა ათასმა ადამიანმა და რამდენმა მილიონმა ადამიანმა ქრისტეს რჯული საკუთარი სიცოცხლის ფასად დაიცვა და არ უარყო მათ სიცოცხლე ჰქონდათ საპირწონედ და ჩვენ დღეს რა გვაქვს საპირწონედ აი რატო არ უნდა უერთგულოთ ქრისტეს რჯულს აი რა გვაქვს იმის საპირწონე რის გამო შეიძლება უღალატოს კაცმა ქრისტეს რჯულს ვიღაცამ შეიძლება სიზარმაცის ვიღაცამ დაუდევრობის ვიღაცამ მუცლის ვიღაცამ ფულის ვიღაცამ დიდების და ასე შემდეგ აი ამის გამო შეიძლება დღეს ადამიანმა ქრისტეს რჯულს უღალატოს მაგრამ შედეგი ამ წუთის სოფელშიც არის ასეთი ცხოვრების და მარადიულადაც და შედეგი ქრისტეს ერთგულებისა აქაც არის და ისიც მარადიულ სიხარულს მიანიჭებს ადამიანს აი ჩვენს დიდ მეფეთან ჩვენს დიდ წინაპართან მთავარი სულისკეთება ეს იყო რომ ქრისტეს ჯვრის ერთგული ყოფილიყო ადამიანი ქრისტეს ერთგული ყოფილიყო აი როგორ იყო წმინდა დედოფალი ქეთევანი ესე იგი როგორ სიმტკიცეს იცენს და მისმა სიმტკიცემ რამდენი გაამხნევა და ესეთი არაერთი სათითხოვლის ტაძარი თქვენ იცით რომ ესე იგი თავდაპირველად ხის ტაძარი აიგო მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას დროს შემდგომ ვახტანგ გორგასლის დროს ქვის ტაძარი იქნა აგებული და მეორე უკვე მე-11 საუკუნეში ის ტაძარი რომელიც დღესაც დგას შედაში და კარგია რომ თუ ადამიანს შესაძლებლობა აქვს მოილოცოს ეს ტაძარი თაყვანისცემს იქ უფლის კვართია და დაკრძალული იქ წმინდა ელია თესბიტელის ხალენი მოსასხამი ხალენი ასე ეწოდება ისიც სვეტიცხოვლის ძირში არის დაკრძალული და ამ ხელა სიწმინდეების მოლოცა ძალიან კარგია ოღონდ კარგია იმის გამო რომ ჩვენ ვითხოვთ რაღაცა სულიერი პირველ რიგში ჩვენი სამშობლოს კეთილდღეობა ჩვენი ოჯახის კეთილდღეობა და ღვთისმოშიშება რომ ჩვენი ოჯახი იყოს ღვთისმოშიში რომ ამ ოჯახებისაგან შედგება ჩვენი ერიც და თითოეული ოჯახი ეს უკვე დიდი სიმტკიცეა ჩვენი ერისთვის თითოეული ოჯახი აი ეს არ არის ცალკე დამოუკიდებელი ორგანიზმი ეს არის იმ დიდი ოჯახის ნაწილი და ჩვენც ვართ იმ დიდი ოჯახის რასაც ჩვენი სამშობლო და ჩვენი ეკლესია ქვია იმის ნაწილი ჩვენ ცალკე არა ვართ ჩვენს თავს ცალკე აღებულს არ უნდა უყუროთ არასოდეს ჩვენ უნდა უყუროთ ჩვენს თავს იმ ერთიანი დიდი სხეულის ნაწილს რომ ჩვენ არა გვაქვს იმის უფლება მოიქცეთ ისე როგორც ამ სხეულს არ შეფერის როგორც ჩვენ სამშობლოს არ შეფერის როგორც ჩვენს ეკლესიას არ შეფერის აი ისე არ უნდა მოიქცეს იმიტომ ჩვენ არა ვართ თავისთავად ჩვენ ვართ ამ ერთიანი დიდი ოჯახის და დიდი სხეულის ერთი პატარა ნაწილი რომელი პატარა ნაწილიც უკვე აზიანებს მთელ სხეულს შეგვეციოს დღევანდელი სიწმინდეების და დღევანდელი მოხსენიებული წმინდანების მადლი და ერთმა დაიფაროს ჩვენი სამშობლო, ჩვენი სოფელი თუ ქალაქი და ჩვენი ოჯახები დაიფაროს. ერთმა მშვიდობა მოგცეთ.